გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია და ჩემთან კიდევ ამასობაში აღმოჩნდა ქეონა ჩაჩუა. თუ არ თქვა იმენა. ხო და მოკლედ, ესე თემებია, რომ დღეს ალბათ მიხვდით აი ესეთ ფორმატში და კონდენციაში რომ ვარ. დღეს ვიქნებით მეორე ჩელენჯს, ჭამის ჩელენჯს, მაგრამ დღევანდელი დღე და დღევანდელი ჩელენჯი იმით არის განსხვავებული და განსაკუთრებული, რომ მხოლოდ ერთმანეთთან კი არ ვაჩელენჯებთ. დღეს გვყავს სტუმრები ამ ფორმატში და ესენი არიან ჩვენი მეგობრები. იკანათია. მოგესალმებით. შესაბამისად დღეს 4 მაგი ჩელენჯი გამოდის, მე მგონი, იმიტომ რომ 5 მაგი. აა, 5 მაგი ჩელენჯი გამოდის, იმიტომ რომ 5 ადამიანი ვართ და ვიღებთ მონაწილეობას. ეს ისევ ჩეულებისამებრ მოკლედ მივადგებით drive-thru-ს. მე თეო, იკა, ნათია და ნახავთ რაც შეუკვეთავენ ჩვენს წინ მდგომები რიგში. ხელები აწიეთ ვისკშიათ. მე ვკვდები ისევ. ხო, სათავლიგი არ ჩანს. ხო, მე მაგალითად ვარჯიში დავიწყე, დამადგა საშველი და შესაბამისად არ მინდა დიდად ბურგერები ჭამა და სიამოვნებით ირაკლებაც, ხო? სიამოვნებით დავუთმობ მაშინ გოგოებს. მე რა პრობლემაა? ნათია თეონა ბეზატკას პრობლემა არა. ხო, თავარია, ეხა ჩვენ წინ ვინ რას შეუკვეთავს და რამდენს? ეხა მართლა რომ შეუკვეთონ რაღაცა ტოტალური რაოდენობის, მე არ ვიცი რამდენად გვეყოფა ერთი შეკვეთა, ამიტომ მე მგონი ბევრად გლას უნდა მოვიწევს სიარული. მოდი დავდოთ პირობა რომ სამ ადგილას მივიდეთ და მეტი არა. მინიმუმ, ოკეი, კაი. კი, იმიტომ რომ წინა შეკვეთა შეიძლება ძალიან პატარა იყოს და არავის არ გვეყოს. ეგეც არის, მოკლედ დახოთ რა მოხდება, ნამდვილად არ ვიცით არც ჩვენ და არც არავინ მგონი. რა ვიცი, რა მოლოდინები გაქვთ? ამგვარი როცა ახალისო გამოვა და გემრიელი რაც თავად. ხო, ნებე 200-იან 300 ლარს რაღაც უკონდეს ვიღაცა შეკეთები ჩვენს წინ და მე ძმაო ეგრევე კარს ვაღებ ულთან ავზივა და გადავდივარ და მივდივარ ჩემს გზაზე ოფისში მაგ საქმეები იმდე. 100 ლარს შეკეთა მინდა აა კიდე იქანე. კაი. პირველი stop იქნება Wendy's-ი დოლიძეზე. დოლიძეზე. აა ეს Wendy's-ი სხვათაშორის ვიცი რომ სოფლიოში ყველაზე დიდია Wendy's-ებში, იცოდი? არა, არ ვიცი. ზოგადად რა მეტყვი შეთი რაცა. 4 სართულია თუ არ ვცდები, იმიტომ რომ ზევით კიდე 2 სართული არის. არა, 3 სართული. რაც არ მიყვარს ეგ არის. იდეაში ვეფშე ანუ არ გიждები ეხა არა ჯანსაღ საკვებს შესაბამისად. მაგრამ ამოსულობაში რა. დღეს მეგონი დღეს გამოდის მოიწყეთ. აი ქათმის ფრთები რაღაც არ მევასება. მე ქათამი მაგრამ მიყვარს. მიყვარს ქათმის ფრთები. მაგრამ და ბარკლები ყველაფერი მე მევასება ვენდიში ჯუნიორ ბეკონატორი და W ბურგერი და სტეიკ ბურგერი. მილკშეიკი მოყავს ყველაზე მეტად. შეიძლება კაი. მოკლედ ამასობაში მიდი ნერწყვე მომადგა. მოდი მივიდეთ მალე აი საცაა შეუხვევთ და გავაგზავნოთ. მოведით. ჩვენ წინ უკვე იყო მანქანა. მედია მარტო კოკაკოლაში უკვე თან. გამარჯობა. ჩვენს წინა მანქანის შეკვეთა გაგვიმეორეთ თუ შეიძლება. გინდა რომ იგივე შევუკვეთოთ თქო. იგივე გინდა რომ შევუკვეთოთ, რაც წინა მანქანამ შევუკვეთა. იბატონო, ანუ წინა მანქანაში არ გვითხრათ, იყოს, ეგრევე ავიღებთ. კი ბატონო. არცნეს, გაგიმეორებთ მაინც, ამაგი. არა, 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 თუ შეიძლება არ გინდა. კი ბატონო. კარგით, მადლობა. შეგვიძლია ახლა გადასვლა. მადლობა. უნდა გაგიმეოროთ და გაგიჟდა. არა, მაინც გაგიმეორებთ. არა, აი აი შეიძლება ჩანდეს ას უკეთებს, არა? არა. არა, მაინც გაგიმეორებთო რა. საფულე მომზადე თეონა. ხო ძიძი გულზე. მეზა, დღეს მე მგონი მე რო დავიგვიანე მე. გამარჯობათ. გამარჯობა. გადავიხდი ხო? რამდენია? ჯერ კითხე რამდენია. აა, ხადაო? მე მგონი ერთი. მე მგონი სამ ადგილას დღეს არ წავალთ ბავშვებო და აქ მორჩე ჩვენი. უკაცრავად რამდენია? 32. აა, 32. მადლობა. 32. შევო. ამას ავიტანთ ხარო. კარგი, მე ვფიქრობ იკა რომ გუგოს დავუთმოთ თუ რამე ესეთია ორი და ვარ პირველი ამათი. ეს შორი და რა უყურებდი გძელისია იყო ახლა. მადლობა. მადლობა. აჩახედო. აი აქ წერია ალბათ მეგობრებო. გამოვიჩი. წერია? ჩვენ ვერ ხედავთ, უკითხულობთ. მე და ნახოთ რას მოგვაწყდიან. წინა იმას რო უყურებთ. შეგვიძლია წინა იმას დავინახოთ რა საწყე მანქანას. აი ეს არის. არა, ყველაზე კაი იცი რა არის, რომ წინა მანქანაში ზის 3 ადამიანი, მინიმუმ 3 ადამიანს უნდა გვეყოს ახლა ეს საჭმელი. გააჩნია იქნება და ეკონომიურად შეიძლება. ხო, აი გოგოები.
გოგოები მიირთმევთ. ისე ძალიან სახალისოა მართლა. რაღაცა მუღამში შედიხარ. ჩვენს გადავიღებთ თქვენ დაგპატრონებთ. განსაკუთრებით 77 ლარი მეგონა მაშინ შევედი მუღამში. მეტირა და მეთქი საფული ავიღე და ბარას მალავდი ესე. თეონამ გააძრო მეო. არა მე დღეს რო დავიგვიანე მეთქი მოდი პირველ საჭმელს მე ვიკისრე. აა რაღაცა ბევრია სასმელები ჩანს და ორი დიდი ჩანთა. ნიამ ჩანთა როგორ გადაგა ინტერესებს ანუ ჩელენჯის ამათ ვენდის ფერებში რო ასვიათ ნახეთ თამაში რაში მდგომარეობს მე დაიკას ორივე წითლები გვაცვია ნახე იე იმიტომ ჩელენჯია თამაში რაში მდგომარეობს ბოლომდე უნდა შევჭამოთ თუ არა ეგ არ არის მშვენი არა მშვენიობა მაგას ან თავარია რომ ავიღოთ ის და იდეაში რატომაც უნდა შევჭამოთ ისე გვიყურებენ ცოტა უზნეური ცოტა არ არის რაღაც უკვე გამენო ხო არ უჭიჭინებთ გველაგებენ რაღაც გემრიელობებს unboxing unboxing-ს მე ვაკეთე. პირველი მოდი შემთან. მოცეცა ესე დავდგა. Unboxing by Georgi Danelia and eating by Theona Chachua and Natia. And Ika also. მეტრო სამზეა. მადლობა. აჰა, ეს პირველი unboxing-ი. ანუ Coca-Cola, Coca-Cola, Coca-Cola. ან თეონამ ზუსტად თქვა სამნი იყვნენ და სამას შეუკვეთა. გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. თქვენ უყურებთ unboxing-ს გიორგი დანელიასთან ერთად და დღეს გვაქვს პირველი ვენდისისგან გვაქვს აუ რაღაც კაი რაღაც კატმის ბურგერი. თეონა რო კარგი. თეონა უკვეთავს პირველი ხომ კატმის ბურგერს. Enjoy. კაი ჩამიდე. ზან მიყვარს აი ზან. შენ უნდა გამიხსნა და დამაჭერინო ისე როგორ გამოეხა ეს. And მეორე გამარჯვებული მეგობრებო. ჰამბურგერი. არ მივცეოთ. ისე მიყურე. და მესამეც გამბურგერი. იკასაც ჰამბურგერი. მე ოდი ჭამოთ ახლა. ისე კაია, გაგვიმართლა რომ სამი ადამიანი იყო და არა ისა რა ქვია, ერთი ან ორი. თან პრეცო! ზან კაია, ვენაცვალე გემოვნებაში იმ ადამიანს ვინც ეს აირჩია. აუ, ძალიან გემრიელი. ის ადამიანი თუ გიყურებს ახლა ვინც ეს აირჩია, მე მგონი ვენდის ბურგერს პირადად ჭამიცი, თუ მაკდონალდს. მართლა? არა, უშ მაკამდეს მივალ. ანუ ძალიან გემრიელია ვენდის. რამოდენიმე მითხრა რომ არ მაგავა და რას ამბობ, კაცო? გამოძახებთან მოგიწონა რა. ამ ერთხა გამოვიძახე. ბიჭო, სანამ მუხიანამდე მოვაც ივდება ალბათ, რა ვიცი. მე მომეტო. ჰუ, here we go. პირველად რაც ვარჯიში შედავიწყე. მმ. ფერენ მისტადადები. ნუ წამდა ვიცი ამბობს და ბედნიერი ხო? მმ. ყველაზე ბედნიერია ის თეონა მგონი. და ზუსტად ის ის მე შეხტარაც უყარს. აჰა. გულში ფიქრობდი ნეტა ეს იყოს ხო? შემდეგშიც ეგრო მოიჭოს. აჰა. შემდეგი არ ექნება ეს. სხვაგან მივდივარ. მოიწონა თუ ძაა? მე მომეწონა. არა, მაგარია. ჩემი აზრით ვენდისის მუღამია უფრო აი როგორც გითხარი დაბლიო ბურგერი და ვენდისური რაღაცა ჰამბურგერი ყველგან არის რა მაინც და აი განსხვავებული გემო აქვს. ჰამბურგერი მეგარი განსხვავებული. მაკდონალდსაც არ აკეთებს. ჩემი აზრით ბავშვებიდან მიშოვლები რო ვართ, მაკდონალდს მაგეტომას ჩვენთვის ბურგერი მაგემოზე, არა? გავიდოდ მაკდონალდს. ვაჟა, ძალიან გემრიელია, მართლა ძალიან მომეწონა. რა რეკლამა გამოსდის ვენდის. მეგობრებო, სანამ ბავშვები ჯამენ, მე არა მეყვირი დაკავებული და შემიძლია ვთქვა, რომ ამ ვიდეოში არაფერი არ არის დასპონსორებული ჩვენივე ინიციატივით. ჩვენივე სურვილით, ჩვენივე შერჩევით, ჩვენივე ფინანსებით. ჩვენივე ფინანსებით მივდივართ, ყიდულობთ, ვიძენთ და საუბრობთ ვიზახით ჩვენ სუბიექტურ აზრს და შეხედულებებს. არავის არაფრისკენ არ მოუწოდებთ და ზოგადად არ არის დასპონსორებული ვიდეო. უბრალოდ იცოდეთ. უბრალოდ მე მინდა რომ უფრო მეტი კაფე ან რაღაც საჭმელი ობიექტი იყოს drive through. იმიტომ რომ ერთ და იგივე ადგილებში დავდივართ თითქმის.
ხო, იმ დროს ხაზა. მეტი არჩევანი რო კონდეს, უკეთეს იქნებოდა, რა თქმა უნდა. ბევრი არჩევანი, ბევრი ადგილი არ არის, მე არ მეგულება თქვენ თვით არ ვიცი, სადაც შეიძლება მანქანით მიხვიდე, შეუკვეცო და აიღო. ბევრი ხო არ არის ეგეთი. არა. და ზოგადად ჯანსაღსაკვეს თუ გაუკეთდება კიდე პოპულარიზაცია და უკეთეს. ძალიან კარგი იქნება. გიორგიმ დაიწყო. ვარჯიშს და ჯანსაღი. კი, შევჯექი, გილი ჩემით ვიკეთებ გერკულეს, რა, წელი ამბები რა. ჩვენ თოლკმარი, აი, ორი წელია ეგრე მასრა. განსაცდელი. კარგია, კარგია. სპილოქს და ვიცხოვთ, მაგრამ ამ ორსულობაში რა ვქნა. ორსულობაში კი პატიება. პატიება. თეო წვირავ და. ამასაც ეპატიება, მე რო ორსულად ვარ. აბა რა, რთულია ორსულის მოვლა და გაძლება, აბა რა, აღარ მინდა. და გერკულეს ვანასწრებ მოხარშული კვერცხი. ხო? ეს გერკულეს მეჭამს. მე ორივე შემიძლია, მოხარშული კვერცხი გულის გარეშე, მის გარეშე გულის, ხო? გულის გარეშე. ცილა მარტო. 4-ს თუ ჭამა მაგალითად 2 მინიმუმ ცილი გულის გარეშე უნდა ჭამო, იმიტომ რომ ის ანუ არ არის კარგი რა თქმა უნდა. ცილა არ არის, ცილა არის მარტო თეთრი. 3-2 ცალი ჭამ. ანუ გიო დანელია იხოდება. სტელავს რო კონტებზე დაადგეს, მაგრამ რაღაც მეური ვარჯიშო. კარგი, ეს დაგვჭამა. გაიღო, გაიღო, გაიღო. ეს შეგვიძლია მივირთვათ და გავაგზელოთ, წავიდეთ შემდეგ ლოკაციაზე, ხო? წავიდეთ. სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ მაკდონალდსი არ მუშაობს სპორტის სასახლესთან. ერთი ამოწმე ჩვენ მოვედით. მეკონა რომ მუშაობდა დრაივ-თრუ, მაგრამ ალბათ რემონტია და ამიტომ არ მუშაობს. ძალიან კი გაგვიწყდა, მაგრამ სპორტის სასახლესთან ახლოს იყო თან საპირისპირო ახალეს. ეხა წავიდე საბუეში? კი, მაგვეცა. ეხა წავალთ ვაჟავშაველაზე საბუეში. აუ, საბუეის პეჩენიები. ნიხანი არ ვიტაო, ეხა თან პეჩენიას უკვეთავს ამ წინ. აუ, მინდა. ვიღაცა რო ალეგრა განაცხ პეჩენიას შეუკვეთე რა, მერე მეც მინდა. მაგრამ ძალიან კარგი გემრიელ პეჩენიები აქვს. ვაჟავზე საბუეში მივდივართ და არა აქ, იმიტომ რომ იქ არის დრაივ-თრუ და პლუს ძალიან გემრიელ რაღაცებს ვიკეთე მე ხოლმე. მე ამდენი ხანია ღვედი არ ვიკეთე. ჯარიმა მომივა ტელეფონზე. ჯარიმა მომივა ვიდეოს მე. ხედია 20-ად უნდა გეკეთოთ. მანქანის ძალურიცას მე მაპატიეთ. ხო და საბუეში მივადგებით ეხა და იმედი მაქვს რაღაცა კატასტროფული რაოდენობის დიდი რაღაცები არ იქნება, იმიტომ რომ ვერ ჭამთ. არა, ვერ შევჭამთ. უბრალოდ ყვიერვალი გვინდა. მე შეგიძლია ნათი მოყვა შენი ეს ვარია. ანუ ამ ბოლო დროს ღამე შივდება ხოლმე. გამღამობით, სავარაუდოდ. გამღამობით. გუშინ გამოიძახე მაგდანაზე? მოკვეთავ ხოლმე. ანუ ბოლომდე ვერ ჭამ. რატო? აბა, ისეთ ხოლზე ვარო. ანუ რას ვამბობ იცი? ეგეთი გემრიელიც არაა თქო. ანუ ყოველთვის როდესაც ვუკვეთავ, სულ ირაკლი ამთავრებს. მართლა ხო და სუნზე უფრო იმაშვება, ხშიმდება. აი გემოვიდნენ და აი მაგდონალდსში შესული არ ხარო, აი ძალიან მაგარი სუნი. აი აპლიკაციაში რო აი ეს ბურგერები რო და რო შეუკვეთავ, მოდი. ეგ ხოლის ფოტოების გადაღების ხელოვნება არის ძალიან სპეციალური, მაგის სპეციალურად აი შეიძლება ბურგერი ააწყონა 10 ჯერ და მეათე გადაიღონ. და საერთოდ ბურგერიც არ იყოს და ყველაფერი ხელოვნურად იყოს დალაგებული. კი, აი მაგის გადაღება ძალიან ყველა საქმე რო ეგრე მოგანდომოს. აი პირველი მიზანია რო ფოტო მოგანდომოს და გამოსდით კიდევ. აი ეს რომ ბედნიერი ადამიანი ხარ. ეხლა რომ მომინდება ვენდის ბურგერები შევჭამ 10 სალსალად. მე მომინდება სტეიკი. აი რო შევხედავ და აუ სტეიკი არა. სტეიკი? ბიჭო, იდეაში მე თუ მკითხავ, აუ აუ. ناشინ გინდება, როცა უჭმე არსებულიელი ხარ რა. თორე გამზღარი როცა ხარ, წვადის სუნი რომ მოდიოდეს, არ მომინდება, იმიტომ რომ აჭამი ხარ რა. რატო მე არ ვარ ხოლმე მშიერი? ეგ სადაც უკან რო ვიყო ნაჭამი, მე მე მაინც ანუ მინდა რაღაცა. ეგ ეხა პროსტა, იმიტომ რომ ორი ხარ და მაგითოთ ორი. მოკლედ მოვუახლობდით Subway-ს, იმიტომ რომ წინა ლოკაცია დაგვხვდა და ნახოთ რა ხდება. ნელა. აბა ცალკე დამოუკიდებელი ჩელენჯი მოხდა ეს კანათია. აქედან თუ იქნა მიხვიდა, მგონი პირდაპირ მენუალი. არ ვიცი. აუჯო. Order hero. Zadm here. Bin me iqo tsvetsi. Au, da menedjeri. Gajobat. Tsina shekvatis gameoreba gvinda. Tu sheizleba. Meramdene? Meore. Ekti tsutsa iqo. Agloba. Ai axsot tsina chen. Anu iqavi dak. Tsina chen cho gamoviaret da meramdene. Imaram ertkhe uiqove tvena. Ho da no meore. Mo upasuxe meni. Ekho, ertsis gao. Agloba. აუ მამუკას ეძახია. მამუკა ჩემ მეგობარია. მამუკა არის მენეჯერი. გათიში, წავედი. იცნო? მამუკა ჩემ კლასელი. გამოვა. დავემალოთ. ვერ იპოვიან ეხა. ძო, გამიჩალე ჩეს.
Skype-ზე შეკვეთა რო გამოგიტანა საერთოდ. მოდი, კანათია დავაჯიო წინ, იმითომ ჩვენ არა. ჩვენ მოვიხილე. ეხლა გადავწყვეტ, ესე რა ვახარ, მამუკ. მოკლედ მამუკა არის ადამიანი, წინაზე ცხოვრობთ. იგი ის ყველაზე მაგარი ადამიანია. მამუკა ცხოვრობს არერთე. არა, ეს ყაპოჩია. რა? იკა მაგარი დამცინარია. ეგ მე არ თქვა. იკა, აბა ცხოვრობს ყველაზე. ნამუ კარიმედი იმენა ადამიანი, აბა ცხოვრობს ყველაზე, ვიცითო ეგო. აა, кай იყო, მაგრამ ესენი კიდე ფიქრობენ რა შეუკვეთა წინა. ჩვენ უნდა დავლოდებოდეთ წინა მანქანა. მამუკა! სალამ! როგორ ახარ? შეგაჩერეთ. ბიჭო, ვერ გავაია სტელფ წინა მანქანამ რა შეუკვეთა? სამართალი მოითხოვს. შეგილია? გიხვეწები რა. იმენა წინა მანქანა რა შეუკვეთა ეგვინდა სხვა არაფერი. იგივე. აი, რაც შეუკვეთა წინამ, იგივე უნდა შეგვიყვეთ. ორი ჩელენჯი არ გამოგივა. წესებს ვერ დავარღვევთ. მადლობა. და უცებ სამსახურია ოფისიდან რა იყოს, ვინმე მოსვენი და რაღაცა 300 ლარის რაღაცა ქონდა შეკვეთილი 1.20 თანამშრომლისთვის. და მამუკა პარკებს როგორ ატვირთ და ეს როა. და ჩვენც ოფისში რომ მიგვაქვს და მატვირთ. რაღაც ახალი რაღაცები გაქვს თქვენ, ხო? არ მოგშიგდა? მე მოგშიგდა. მე არ მეყო წინა გორგორი. გიორგი არის ადამიანი. რას დამცინი? ხო? დავაი. დანცული შეკვეთა თუ კაია? არა. არა, ოღონდ არა რა. კაია რა ძული არა. დამაბნელი იყო ხო? არა. არა. ოკეი, ამიტომ მომენტი არანიშა და არაფერს არ გეტყვითო. ეს ანაგებები უკვე დაგა. კლიპორტებზე ვითამაშოთ ჯეირანი, მე კარგად დაგაც კლიპორტებზე. აუ, მე ხაც კლიპორტი როგორ დაგარტყამ ხელა იყო ორწულ ხალხს. რა უშო? დავაი. ხე, მოდი. ა, დავაი. ჯეირანი. მე შენ მოვარტყა ამას. აი, აბა. ჯეირანი. ეს რა არის? ეს რა არის? ა, არ ვიცი მე ჭა, მე ვიცი. ხო. Scissors, stone, not a stone. ჭა. მოკლედ არსებობს ქაღალდი კი არა და გადასახადები. ხო, ქაღალდი, ჩაულებრივია. ჭა, არ ვიცი მე კაცო. მომისმინე ხო და გეუბნები. ეს ისულელეა. როგორ არის ის? ამას ახლა ინგლისში როგორ თამაშობენ? არა, ჭა, ანუ მაკრატელი ვარდება ჭაში. უყურე. ქვა. ქვა და მაკრატელი. მაკრატელი, ჭა და ფურცელი. მე ქვა არ ვიცი. ქვა გამორიცხოთ, მაგრამ ჭა და ქვა იგივე არა. ეს ისეთი ნაკლები გამომგონა. ოღონდ სამწები აქვს ხოლმე, მაგრამ ჯეირანის მაგათ ფანჯოფრი იყო. აუ, ხო, ხო, ესე როგორ იყო? როგორ იყო? და რა, აი იგივე, ხო? გადმოსაწერია, მე საგალებდი. მე როგორ ვატრიალებდი? ესე ხა კარგად აკეთე. აი ეს ჩავატრიალებდი. ხო, შეიძლება შევდე? ხო. აი ესე, აი დაშავი და. აი მეც ეგრე ვაკეთებდი. ესე და ესე აწეული რო ქონდა ეს სიმალურა და მე რა. მანამდე, მანამდე. დაყვანებს არ. მანამდე ესე ვაკეთებდი, აი ესე. ხო. დაყვანებს არ ვართ, ვინ იყო ეგ თაობა? ეხა პატარა ბავშვები, ბავშვობაში უკვე იმას აქვს. იმას რო უყურებენ აირონმენს, ჩვენ მაგდროს ჯეირანს თამაშია. კიდე რომელი თამაშია? კაცო, აირონმენს ეხლა რო უყურებენ ჩვენს დროს, იცი რა იყო? გრინდაიზერ წი. ჩვენ როზე გარიყო მაგარი. არ იცი ე? ლუიმე. მე დებილი ბავშვი ვიყავი, არ ხონდა. აუ, ნენსი. 402 ოთახა. აა, კი, ლუი მახსოვს მე კიდე. ლუი. მე სპანჯბობს. აუ, სპანჯბობს ახლაც უყურებ მე. ხო, ეხაც უყურებ. და ბავშვობაში მაგრამ მეოსებოდა დანები, იარაღები და ეგეთ რაღაცები და როგორ მახსოვს დედაჩემმა დამიმტრია ერთი პისტოლეტი მქონდა სახამო. ესეთი ამოვიყვანე ხელში. მაგრამ ეს ჩემს გამარტყიეს, ყოია, ბეთერ უწევდა. ყიტე თვალში. აიმე. დაлучებულიყო მე ორ დღეს უკრაინაში მეფში. ხოფელი სადგოთ თქვენ? მარტვილში. სამტრედი. აი, თხილისი, თხილისი იმიდან რა. არა, რეალურად თვითონ არის. ჯოხები და შვილდოს ასაკეთებდი? კი, კი, ისა, შვილდოსანი კი არა, კაცო, ისა. შვილდის არის. არა. ლაგარტკა? ლაგარტკა. ლაგარტკა
6 და 7-ის არის. 7-ის არის კი და თოკი და მე ნარაი 12-ის და ვარდება. ო მობანას რო თამაშობ. აა მეებზე დაუძრებო. ძალიან დიდი ხანი არაკეთებ, მე ხარ შეკვეთას. ჰა? ძალიან დიდი ხანი ხო არაკეთებენ. რა იცი რამდენია შეკვეთილი? ხო და არ ვიცი, ცოტა ხალხია. ო მე ერთხელ შევქენი და ბიჭმა გამომბრაზა და ქავესროლა გავუტეხე ის არ აქვია. აქ სისხლი წამო. იმედია ის ბიჭი ეს არ იყო. მოვიდა დედამისთან ერთად აკაკუნებს და რო ხვდები რო უკეთ არხეული მაგ, ისე ჩემი დავიკაწრე აქ ვითომ სისხლი წამო. ნოსამ. და ჩემი რომ მოდი შემთან მე ჯერ იმან დამკაწრა მე დედი კონტკონა მე რა. რა უჩალიჩია. სოდო არის. და დასკეპიცი როგორ მაგსავ. აუ ძალიან გადაობა იყო ნარტულში ცხოვრობდით მეხუთე სართულზე რა კორპუსში და ჩვენი მეზობელი დგას დაბლა ესე ეზოში და ეძახის დე ადამიანის მეორე გვერდის პორტოში რა და ჩემი ძმა ქრისტესია მაინც მაემონი რო არის ერთის შიგნით სახლიდან ხელში ეჭირა აუ აიყო რა ეჭირა ხელში რაღაცა ტაფის თავი თუ რაღაცა თავო პატარა ბავშვია გაზროთ კი რა და შიგნით სახლი და პროსტა ეს ისროლა რა და უცებდე დე დე აწყდა კივილი წერა მე დედაჩემო რო დაიგო აკითხა სახში და ვაიმე შვილო და ქრისტესია შეესეთ და როგორ ქრისტესია როყვება იმას უნდა მოუსმინო და unboxing-ი მოგა გამი გიორგი დანელიას unboxing-ი იწება საბუეზე ეხა შენჯერია რაღაცა ცოტა ჩანს ორი თანიში იყო მაგარია კაი ეხა გადავჭედი ვარ კომპანიაზე ვატარებ. Unboxing-ი Lipton-ი. დაიცა, გასა ხოჩენ ბარათი კომპანიის ბარათქო. გიორგი დანელა. აა. Lipton-ი, რომელსაც მე დავიტოვებ, იმიტომ რომ უგაზოა და ირაკლის დავალევინე. მადლობა. Unboxing. აა, ორი ბურგერი არის, ეს არის. ბურგერი არ არის, ეს არის. და სენდვიჩი. რატო გიოს არ უტანა? და არ არ მინდა მე თეოს ვაჭრო. და თეოს ვაჭრე ვიდეოში. ანუ მე ძა დამში. მადლობა. მოიცა გაატარო ჯერ. რამდენი იყო? არა, არა, მომ. იყავს? აა, ოკეი. მადლობა, მამუ. მადლობა, ჩვენში გადაგვარჩინა და გადაარჩინე ეს ვიდეო. მადლობა დიდი. კარგად. მადლობა Subway-ს. 29 ლარი. ოო, უკვე 70 ლარზე ავედით. კაი, ესე იგი. ეს ორი ცენტი შეხოთო. რასი ვიწროვე არა? არასდროს არ გქართ. აი, რა რა არის, ნახოთ, აბა მოდი. სენდვიჩი ნაჭავი. მოკლედ, შეფუთოს არაუშავს, მეგობრებო, ხარისხი ზოგადად ეთყობა პროდუქტს, როცა ყიდულობ, რაღაც შინური შეფუთვა არ არის. ეთყობა რომ ნამდვილი ბრენდია, ეს პრემიუმ ხარისხის ბრენდია. ზოგადად შეიძლება. რა შეიძლება ტექნიკურ მონაცემებს კი ზოგადად ხანახან ჭამს. ჩვენ არა. რა შეიძლება ტექნიკურ მონაცემებს საკმაოდ კარგი შეგთავსი შეგვიძლია ვთქვათ. ეს არის ქათამი იმაში. გადაიჭრა კი. ეხავე, რატო წახვედია? გავწდი. თეონა და გზები. შემდეგ ჩელენჯში მივიждები რუტა. კაი, რა მოხდა? ახალი ქათამი და ბარბიკიუ, რაც ძალიან გემრიელია, პლუს რაღაცა. ეს არ ვიცი რა არის. ძალიან ძალიან მაგარი დადგა. ძალიან გემრიელი. პეპერონი. ქათამის შეგვიძლიათ ჩელენჯი ძალიან გემრიელია. უნდა გადაესწონათ, იმიტომ რომ შენ ვენდისის მოგეწონა და შეიძლება კი არა და ესაც მოგეწონება. აქ მე ეს ისეთ რაღაცებს ჭამს ხოლმე ბატონო ნატამი არ მაგრამ ხო ბაზარი არა აი ეს რა არის მოდი შემდეგზე თქვენ წაგვიყვანეთ ის ადგილებში სადაც ჩვენ ავჭამთ ხოლმე და გაგვასინჯეთ ახალი ეს აა იგივე არის ესეც იგივეა იკა არა მე არ მოგეთქვა თეო სადაც გავსინჯე მე შეჭამოთ მაშინ აი მოდი გავსინჯოთ кайხანია მე საბეი არ ვიჭამია და გასიტი. ეხლა მე ჩემ მე რას ფიქრობ გეტყვი Subway-ზე და Wendy's-ზე. მე ვფიქრობ, რომ Subway უფრო ჯანსაღია ვიდრე Wendy's-ი და McDonald's-ი. თან იქვე გიწავენ და ან ეს ყველაფერი ინგრედიენტები იქხრია, შენ მიდიხარ ნეონერი, კიტრი, ჩადე, პომიდორი, პარმეზანი, ქათამი, რაღაცა და პურიც საკმაოდ ისეთია, მსუბუქია ჩემი აზრით, ა. უბრალოდ მე ამას კონკრეტულად დავჭამ, მე მივდივარ და კონკრეტულად რაღაცა ქათამი გრიგზე, ჩადე და რაღაცა. ხატო. საკმაოდ სუბუქია, იქა ის არ არის, ძიმი არ არის. ანუ მე მომეწონა. არა, ძალიან გემრიელა. მე და თეონა ხანდახან საღამოობით, რო არ გინდა რომ ძალიან გავსკდეთ, მოვდივარით ხოლმე და ავჭამთ ხოლმე. განსაკუთრებით ფერძიმედ როგორ როცა. მოგოთ ესენი Subway-ში არის დიდები, ამხელები და შუაში აჭრევინებ რა. ეხა ეს შუაში გაჭრილი იყი და ვიღაცა. ვაჟას Subway-ში აქვს ყველაზე კაი მომსახურება ჩემი აზრით.
სხვათა შორის ჩვენც დავიწყეთ ეს სიარული ორი დღეა. მე ყავით და დღეს აუცილებლად უნდა წავიდე. მესამეჯერ დღეს აუცილებლად, მაგრამ ანამდე დრო უნდა გავიდე ცოტა, რომ ეგრევე ნაჭამზე არ მოგიწევთ. ჭამის მერე ხოლმე 2 საათზე გავიდეს. შენ მოგიწევ დღეს კალორიები დაწვა. გუშინ მთელი საათი, მთელი დღე, უფრო სწორად კალორიებს წავდი დაუნჰილის ვიდეოს რო ვიღებ და ცოტა მაგიტო აპატიებ ჩემს ხალხს. ხო, შენ 5 საათიდან დაიწყე ხო გადაღება. და ორზე გავჩერდი, დავიწონე და 5-ზე ისე დავიწყე, თორე წავედი საღამო. ეგ ვიდეო ამ ვიდეოს უნდა იდება თუ შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ გიორგის გამომწერება უნდა დააფასოთ ისასაც გიორგი აკეთებს. უნდა გააზიაროთ გიორგის ვიდეო, რომ სხვამას ნახოს, რომ გამოიწეროს, იმიტომ რომ რავი მართლა დაამბებს შრომობს და მე დამიტოვე ცოტა. ან საქართველოსი ცოტა ესეთი ცოგერი გიორგი როა ჩემი აზრით. რატომ არ უაწყეს გამოწერა? სერიოზული კონტენტი. არჩენთან, არც ნატიპარატიასთან, არც თეორასთან. რომელსაც იმედი მაქვს უკვე გაკეთებულია კარხი, როცა თქვენ ამ ვიდეოს ვიყურებთ. ხო, რა უბრალოდ subscribe და უნდა ერთი წამის ამბავია, ხო გიო? აჰა. სხვა შორის ვიდეო. გამეიწერეთ არხი. სხვა შორის დაკვირვებული ვარ სხვა აზრით თქვი სადღაც. ანუ ჩვენ ვიდეოებს ვიყურებს, თქვენთან არ ვიც როგორ არის, მაგრამ YouTube analytics-ში ჩანს, რომ მაყურებლების 70%-ზე მეტი not subscribe ტიპები არიან. ანუ ვიცაც ჩვენი არხი არ არის გამოწერილი. აყურებლებს სხვა შორის ეს ძალიან საინტერესოა. და 50% ამ გაუწერი, ანუ ვიდეოს მაგალითად თუ აქვს. ხო, ვიდეოს მაგალითად თუ აქვს 100,000, ისეთს ხო ხდები რომ ეხა 40,000 გამოწერი ქავს და მაქსიმუმ და ესე 60,000 არაა გამოწერი. ხო, ეგ თავისთავად. და არ იცეს რა, ისე ნახულობს. ვიცი რომ საჯეშენებში ხდებათ ვიდეოები და next-ისაც ხდებათ, ან სხვა ვიდეოდან გადადიხართ, ან იკარათიას YouTube-დან გამოდიხართ, ან პირიქით და ასე შემდეგ, მაგრამ კულტურა, გამოწერის კულტურა არ არის საქართველოში. როგორც არის საზღვარგარეთ. საზღვარგარეთ და როგორ უნდა მეცი, გინდა რომ დაგმეხმარო, გინდა რომ ესეთი ჩელენჯები გავაგრძელო, მაშინ გამოიწერე. ეს არის ჩემი დახმარება. ფულს ხوار გქოთ ან რაღაცას. ხოლმე გამოწერა. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხალხო, რომ რაღაცაირად სტიმული გქონდეს და უკეთესი და უკეთესი კონტენტი გავაკეთოთ. იმიტომ რომ პროსტა მართლა მარტო გართობა არ არის ეს ყველაფერი, სერიოზულად უყურებთ ამ ყველაფერს და ვცდილობთ აგერ ხალხი მოგვდით ბურგერები ჟამი გოლოს და მოგვდით. არ მომკვდარვან ჯერჯერობით. თეო მაგარ ხოლმე. თეო და მესამეზეც კარგი. პლუს ვიდეო როცა იდება, უნდა უყურო ცხელ-ცხელს, თორე ერთ კვირაში რომ უყურებ, რა აზრი აქვს მაგას? ხო, ეს არის ხარ ხო. განსაკუთრებით ვლოგებზე როცა არის ლაპარაკი. ხო, თუმცა ერთ კვირაშიც რომ უყურო რა, თუ გაინტერესებს, მე საერთოდ რატომ მომწონს ესეთი? რატომ მოსეს ეს ვიდეოს კეთება? აი მაგალითად ეხა კირა რო გაიზდება და თავისი დაბადების ვიდეოს რო უყურებს. წარმოიდგინე მაგარი იქნება. ძალიან მაგარი. ან რო გაიზრდება და მის დაბადებამდე მამამისი რაშვებოდა რეებს აკეთებდა მაგას რო უყურებს. ხო ძალიან მაგარი იქნება. მინიმუმ. ჩვენ არ ვქონდა ეგ ბედნიერება ჩვენს ეკნებას. ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობაში კორფუჯი რო არის შავთეთრ ტელევიზორი ეგ რო მოიტანეს, ეგ იყო ახალი ეტაპი ვაფშე. ტელევიზორი არ ქონდა. როგორ ღიღინებდი ხოლმე მუსიკებს, ღიღინებდი სტადიონზე სხვა ბიჭების მოტანილ მუსიკებს რომ ღეროდნენ იქიდან გაგონილს რა. მახსოვს ეხლა ეს სიმღერები, იმიტომ რომ არ ვქნა მას მე ეგეთ ბავშვობა ქონდა, მაგრამ თქვენ ბევრ თქვენგანს ეხლა ვინც უყურებთ, გააქვთ შესაძლებლობა და ვაი ნათ გამოიყენეთ მაქსიმალურად. ეხლა მოდი ხადაგებას შევეშვები რა, იმიტომ რომ ძალიან გავაგრძელე და წავალთ დიღომში, დიღმის მაკდონალდსი გავიფინოთ და შემდეგ იკანათიასკენ უბაში შევაზანოსებთ. მოვედით მაკდონალდსთან, ზეც გამოვიდა. ძალიან კარგი ამინდია, მიუხედავად იმისა, რომ ზრუნიანია. მოდი ფანჯრებს ავუწიოთ. მაკდრაივი. აქ ეხა მე სიამონებით მიმეთმევდი მილკშეიქს. აუ, რა მეთქვილა. ო მილკშეიქი მე მინდა. ანუ რანაგლები ვარ, ხვდები? ორიოთა პრიუსი რა შეუკვეთოს. ორიოთა პრიუსი არის ჩვენ წინ. რანაგლები ვარ, ხვდებით? ანუ ჯერ ბურგერები მივირთვით. მაგრამ ნახე რამდენი მანქანაა. აქ არის სენდვიჩი და ხა კბილეულის დამატება გვინდა. სამ მანქანამ რაც შეუკვეთა, ყველაფერს ვიღებთ. აკრიფეთ ფული. კარგი, მაგარი იდეა მაქვს რა. ეხლა ნახოთ, შეუკვეთოთ რაც შეუკვეთა ამან და თუ არ დაგაკვაყოფილა კბილეულის მომში მოუკრუგოთ და მეორეჯერ კბილეულს შეუკვეთოთ ჩვენთვის. ხო რა. ჩართი. შესრა რა ხარ ესეთი რა? ფილტვი, ფილტვი. ოდინის რეჟიმში ხوار გაგვეჯაზები და რამე მუსიკას. რა. She's a roller coaster. Oh she's so sweet. I'm burning up inside but I can feel no pain. I won't try to stop her.
სიახლე გვაკრაცის არის ახალი სენტი, ჩხომარ დაგვიგებონე. პოლიცია ცხომა. გამარჯობათ. წინა მანქანის შეკვეთა გაგვიმეორეთ. სათამაშო. გადა. ვაი. აჰა, მიჭრას. საბავშვო. კოკა. ეს ნამე უსვათორე გადამეცხა. ჩიზბურგერი და სათამაშო. ეს მილა ჰამბურგერის მენიო, ხო? მე მგონი კი. მგონი. სათამაშო. სათამაშო. ესე თუმცა McDonald's. ესეთ რამე არ მოსულა რა. დაკონტროლე, სანამ გამოდის. მადლობა. აა, happy meal. ეს რა არის? არა, ყოველს მაინტერესებდა რომ ხედავდი ხოლმე რა იყო გარედა. ბავშვების და შიგნით რა დევს? და მიჭრა ესა? ერთი სამი. სად არის მე სა მანქანის გასაჩერებელი ადგილი? ი? აი კრუვი უნდა. ეს არის. Happy meal, happy meal. შეკვდა. ყველაზე პატარა კარტოფილი. და პატარა ის არა ქვია, ჰამბურგერი. ჩიზბურგერი. აი მე რატომ მაგინა? ვერ გავა. პატარა საბავშვო ჩიზბურგერია და შენ, აბა. გავაჩაროთ აა. შეგიძლია მანდაც. ვენდისის მე რა ვიდა. კაი, გავჩერეთ შენ. გასინჯე ყოველ შემთხვევაში. და მე ნორმალურად დავარტყოთ კროუქს უკვე. დაჩერეხება ამას, აა, ამაშიც იგივე ყოფილა ეს სათამაშო. აკი. აუ, რასიცაც ხლეა. სათამაშოში ხვდა ხალხო. ესე იგი დაპირებული კვილეული შეკვეთაც. წარმატებით. სამი რატო? აა, ირაკლი მაგრამ ფერი არ მინდა. არა, არაფერი არ მინდა. იქა ეს არის თეოსი? Yes, მაგრამ ეს შეკვეთილი მენიუ ნამდვილად მეც მომწონს. საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. მე გადავდივ არ მარჯვნივ, ხო? არა. არა? ერთად. აა, აქვე დაკროვი, აქვე. ეს არის ნათიას, ხო? ხო, შოკოლადის მილკშეიკი. ეს ნათიას მილკშეიკი. კრუგა. და შენ ერთნაირი გემონება ქონია. ნაგავ, აი, ნაგავში ვზივარ. ხო, ეს მარწვია. მილკშეიკია. შოკოლადის არჯებია, ლიო. არ ვიცი რა, ვისე მისტიკურად დაწყა ეს ხარ. ხუთი წუთის მერე ნახე როგორ გათხარდეს ეგრევე. ო. ეს ყველაფერი მორჩა. ჩავარდით ნაგავში. აი, რო შეგეძლოთ აქ ჩახედვა, იმდენი ნაგავია, მეტი არ შეიძლება. ერთი მე შოკო მარტო მე ვიცი. აა, იქეთი გასანაც არის. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს. შენ მაქფლარი. მოკარი. იმედი მაქვს რაღაც მაინც მოგეწონათ ამ ვიდეოდან და თუ მოგეწონათ მეგობრებო ვიდეო მოწონათ და ლაიქეთ და კომენტარებს და გამოიწერეთ გიორგი დანელიას არხი და არა მარტო გიორგი დანელიას არა მე დიკანათიას არხიც და თეონა ჩაჩუას არხიც ye thank you thank you thank you very much it was very hard to shoot this kind of video thank you хорошо დროებით მეგობრებო ჩვენ ტყვილელს გახლებით და მომავალ ჩელენჯამდე. წავიდა. დროებით.